მზის ელექტროსადგურის მშენებლობისას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ყველა კომპონენტს. უნდა შერჩეულ იქნეს ისეთი კომპონენტები, რომლებიც მინიმუმ 20 წელი იქნება ექსპლუატაციაში და განსაკუთრებით მნიშვნელობა ენიჭება კაბელს. ჩვენ ვიმყოფებით მზის ელექტროსადგურზე, რომელიც განხორციელდა კომპანია ვოლტარეს ჯორჯიას დაკვეთით და ააშენა ჩვენმა კომპანია Helios Energy-მ. ამ პროექტში გამოვიყენეთ კომპანია საკაბელის მუდმივი დენის კაბელი, რომელიც გამოირჩევა მაღალი ხარისხით და მედეგობით მკაცრი კლიმატური პირობების მიმართ. ეს მზის ელექტროსადგური არის 835 კილოვატი დადგმული სიმძლავრე და ემსახურება კომპანია აკერის ნუშის ბაღებს. ეს პროექტი იყო საკმაოდ საინტერესო Helios Energy-ისთვის, იმიტომ რომ ეს არის არასტანდარტულად გაკეთებული სადგური. ასეთი ტიპის განლაგება უზრუნველყოფს იმას, რომ მზის ელექტროსადგურის მიერ გამომუშავებული ელექტროენერგიის გადანაწილება ხდება მთელი დღის განმავლობაში თანაბრად. Helios Energy 7 წელზე მეტია, რაც ბაზარზეა და ახორციელებს მზის ელექტროსადგურების მშენებლობას. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია სანდო პარტნიორების ყოლა, რომლებიც აწარმოებენ მაღალი ხარისხის პროდუქციას და ასეთი კომპანია არის კომპანია საკაბელი.